საქართველოს მასშტაბით ეტლით მოსარგებლე ადამიანისთვის ვიტყოდი, რომ გარემო არის აბსოლუტურად არამეგობრული და მიუწვდომელი. Мне თქონდა კარგია, რომ თვითონ მატარებელი არის უკვე ადაპტირებული და შეგიძლია იმგზავრო, თუმცა აქ არის უკვე მეორე პრობლემა. როდესაც ბათუმში მაგათაც ჩამოვედი, ხომ? პირველი წინაღობა იყო ის, რომ ადაპტირებული მატარებლით თავდება, ასე ვთქვათ, ადაპტირების საკითხი ამ ქალაქში, ანუ ეს ადგილი, რომელიც განკუთვნილი არის ეტლით მოსარგებლესთვის, იქ არის ჩვეულებრივად სკამები და გზავრობ ბორტ გამცირებლებთან ერთად. Თუ ეტლი, რა თქმა უნდა, იკავებს გარკვეულ ადგილს და შეიქმნა ესეთი უხერხული სიტუაცია, რომ თანამშრომლების ადგილი დავიწავა მე. Ანუ მატარებელი აშკარად არ ელოდება ეტლით მოსარგებლე მგზავს და იმ შემთხვევაში მაგალითად რომ ორი ეტლით მოსარგებლე ყოფილიყო იმ დღეს მგზავრი ვერც თანამშრომლები ვერ მოთავსდებოდა იმ ვაგონში და ვერც ორი ეტლით მოსარგებლე ანუ მატარებელში მაგალითად როდესაც მე ვიმგზავრე გუშინ მითხოს რომ მე ვიყავი მეორე ეტლით მოსარგებლე რომელიც ერთად უნდა ხავთ ინკლუზიური ტურიზმი ფიქრობ რომ ძალიან დაბალ დონეზე არის საქართველოში. არ არსებობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც შეიძლება გადაადგილებას, ან თუნდაც კერძო ტაქსები არ არის არჩევანი, რომ თუნდაც ავტობუსი არ არის მისაწვდომი, ტაქსი მაინც იყოს ხო, რომ მოხერხო გადაადგილება. ყველაზე მეტად საწყენი არის ის, რომ ადაპტირებული სასტუმროები არის ძალიან მაღალი კლასის, 500 კლავიან სასტუმროს აქვს მხოლოდ ის ელემენტარული რაღაცები რაც უნდა ჰქონდეს გათვალისწინებული სასტუმროს და ეს თქოე ერთი დღე ამ სასტუმროში 200 ლარიდან იწყება. არ არსებობს არსაც მე ვიღეთ გვეძებდი და ჰოსტელი ვერ ვნახე, რომელსაც ექნებოდა პანდუსი ან თუნდაც ერთი საფეხური. ხა და განსხვავება, როდესაც მე მოგზაურობ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და ევროპის ქალაქებში. საქართველოს მასშტაბით მე მაქვს ერთი არჩევანი, რომ მივიდე სადღაც და ვიყო სასტუმროში, იმიტომ რომ და გადავიხადო ძალიან დიდი თანხა. მაგრამ სასტუმროდან როგორც კი გამოვა, სად ვეღარ ვისეირნებ. ანუ უნდა ვიყო ჩაკეტილი სასტუმროში და სასტუმროს ინფრასტრუქტურით დავტკვი, ასე ვთქვათ. ეს უკვე ტურიზმი და მოგზაურობა მე მგონი არ არის. რაც შეეხება სხვა ქალაქებს, არ ვიცი, იქ ადამიანები ეს მათთვის ისეთივე ბუნებრივი რაღაცაა, როგორც მაგალითად ჩვენთვის ცოტა ცუდი შედარება, მაგრამ რაღაცა ჩვენთვის როგორც მნიშვნელოვანია ხაჭაპური. აი, ისეთი მნიშვნელოვანი მაგათთვის ის, რომ ყველამ შეძლოს მათ შენობაში მისვლა. ვისურვებდი, რომ დაბრკოლების გარეშე შევძლო საქართველოს მასშტაბით მოგზაურობა.